ხელოვნურად გაყავს მეორე ადგილზე ამ საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობა. ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერი გია ვოლსკი განაგზობს დღის ამბებს 14 საათზე. მე მას მადლობას გადაუხდი, რომ იღებს გადაცემაში მონაწილეობას და სწორედ ამ თემით დავიწყებ საუბარს თქვენთან. ბატონო გია, ეხლა საპროტესტო აქცია აქვს საპატრიოტო ალიანს, ირმა ინაშვილს აქვს ეჭვი, რომ ქართული ოცნება ხელოვნურად ცდილობს გაიყვანოს მეორე ადგილზე ნაციონალური მოძრაობა. რა პასუხი გექნებოდათ ოპოზიციისთვის? ხელოვნურად გაყვანასთან დაკავშირებით ვერაფერს მოგახსენებთ, იმიტომ რომ აი სწორედ ეხლა ვაძლევდი ინტერვიუს ერთ-ერთ გაზეთს. განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობა აქტუალური პოლიტიკური პარტია თავის უარყოფით ადებეთი მხარეებით, ეს იმის გამო რომ საკმაოდ დიდი ხანი იყო ხელისუფლებაში, საკმაოდ ჩამოყალიბებული და ესეთი მძლავრი სტრუქტურები აქვს. არათუ ხელისუფლებაში მე საერთოდ არ ამგონია რომ ის რაიმე მისი წარმომადგენელი, ვინც არ აღიარებს რომ ნაციონალურ მოძრაობასთან კავშირი არ აქვს, საერთოდ არ უნდა გააკარო არც ერთ პოზ და თანამდებობას. ეს ჩვენი პოზიცია, ეს უცხოელი პოზიცია, ეს გამომდინარეობს იმ მოხსენებებიდან, თუნდაც რაც ბოლო პერიოდში გამოქვეყნდა საკმაოდ ისეთი კომპეტენტური სტრუქტურების, ადამიანის უფლებების დამცველთა მოხსენებებიდან გამომდინარე. მაგრამ რეალობა ის არის, რომ აქტუალობას არ კარგავს და საკმაოდ პროფესიონალურად მიყავთ თავისი პოლიტიკური ცხოვრება, განსხვავებით ხმამაღალი განცხადებებისაგან. ისინი აკეთებენ ხშირ შემთხვევაში ხან დაფარულად, ხან ღიად თამაშობენ საკმაოდ პროფესიონალურად. ეს იმას არნიშნავს, რომ ვინმეს მოწონს ან ვინმე საერთოდ შეუძლება მისი არსებობა პოლიტიკურ ველზე დიდად უხაროდეს. მთავარი თემა არის საზოგადოების დამოკიდებულება, როგორ იქნება მათ მიმართ. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ იმ პოლიტიკურ ძალასაც, რომელსაც ირმა ინაშვილი უდგა სათავეში, მართებს უფრო ღრმად ისაუბროს სამართლებრივ ნაწილზე, უფრო ღრმად ისაუბროს დააფასოს ის მიღწევები, რაც არსებობს უამრავი ადამიანის გადარჩენილი სიცოცხლიდან დაწყებული იმ ტენდენციებზე, რასაც დასაქმების საუმძიმესი პრობლემის მოგვარება ქვია, და თუნდაც უსაფრთხოების თემაზე. თუნდაც სწორი შეფასებები გააკეთოს, რა ხდება აქ თუ არა საერთაშორისო დამოკიდებულებას გავლენა პატარა ქვეყნის, თუნდაც საქართველოს შიდა ვითარებაზე. და აქედან გამომდინარე შეაფასოს, სწორად მოქმედებს თუ არა, სწორ ნაბიჯებს დგას თუ არა ხელისუფლებაში მყოფილი ქართული ოცნება. და მე ვფიქრობ, არ დააყონებს ავტორიტეტის ზრდაც მისი პოლიტიკური პარტიის მიმართ. ეს შეძახილები, როყიო განცხადებები ჩვენს მიმართ, ვფიქრობ, არ წაადგება რეალურად იმ საქმეს, რასაც ქართული საქმე ქვია. ასე რომ ყველამ უნდა იმუშაოს. მე ნაციონალურ მოძრაობას ვერანაირად ვერ განვიხილავ როგორც მეორე პოლიტიკურ ძალას, მაგრამ მე რეალობიდან გამომდინარე, რომ სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც, თუნდაც ყოფილ კოალიციელებსაც მართებთ გაცილებით მეტი კომპეტენტურობის, მეტი ენერგიის და მეტი სამართლიანი შეფასების, ვითარების სამართლიანი ანალიზის შესაძლებლობა. კი ბატონო, ბატონო გია, ალბათ მე მგონი მეტი ძალის ხმევაა მიმართულებით საჭირო. ბატონო გია, ეხლა მე არ ვაპირებდი საუბარს დავუშვათ სხვა ოპოზიციურ პარტიებზე, თქვენთან უფრო ეუთოს საპარლამენტო პრეზიდენტთან დაკავშირებით მინდოდა კითხვა, მაგრამ აი ეხლა ირმა ინაშვილის განცხადებებიდან გამომდინარე უნდა კითხოთ, თავარ ბრალდებად იგი ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც უხენებს ვერ აღდგენილ სამართლიანობას და მან განაცხადა ამ წუთებში სულხან მოლაშვილი, რომლის სამართლიანობაც მაგალითად ხელისუფლებამ ვერ აღადგინა, ქაშვეთის ტაძარში გადაასვენეს მისი ცხედარიო. ანუ იგი ადანაშაულებს როგორც ყოფილ ხელისუფლებას, ისე დღევანდელ ხელისუფლებას იმაში, რომ მაგალითად აღარ არის ცოცხალი არც იური ვაზაგაშვილი, ბესო ხარძიანი, სულხან მოლაშვილი და ისე წავიდნენ ამ ქვეყნიდან, რომ მათთვის დაპირებული სამართლიანობა ვერ აღდგა. ესა მათი მთავარი პრეტენზია თქვენს მიმართ, რა სიტყვით? ჩვენ ვიცით რა არის,
ეს თვითონ რაღაცა პოლიტიკური პოზიციის დაკავებას უფრაგავს. ის ტირანია, რაც მოცილდა საქართველოს, როგორც მავნებლური მართვის რეალობა, თუნდაც ეს არის სამართლიანობის აღდგენის რაღაც სერიოზული ნაწილი, რაც შეეხება კვლელებს და დამნაშავეებს. აი ეს ტენდენცია და ეს სისტრაფე, რომელთაც ისინი ახორციელებდნენ თავის დანაშაულებრივ ქმედებებს, ძალიან რთული შესაჩერებელი იყო და ფიქრობ ჩვენ ეს შევძელით. გამოძიებაც ბევრი მიმართულებით წარიმართა და შედეგი ძალიან სერიოზულია. დაახლოებით 100 ადამიანი არის პასუხისგებაში მიცემული, კი ზოგიერთი გაქცეულია, ბევრი იხთის სასჯელს, მაგრამ ესე ხელაღებით საუბარი, რომ სამართლის სასამართლოს ძიების ადმინისტრაციული უკაცრავად საგამოძიებო სტრუქტურების პროფესიონალური მუშაობის შედეგი უნდა იყოს ეს და არა გაღიზიანებულ გულზე სახლში შევარდნა და გამოთრევა, თუნდაც დამნაშავეც. ეს ფიქრობ იგივე მდგომარეობამდე მიგვიყვანს, რაც სააკაშვილო მიიყვანა საქართველოს. ერთხელ დამნაშავეს მოექცა უკანონოდ, მეორეჯერ და მეათეჯერ და მეასეჯერ უკვე უდანაშაულო ხალხი გაწირა. ასე რომ ტენდენცია უნდა იყოს, სახელმწიფო უნდა იყოს თავის დონეზე და ვფიქრობ ამ ხრივ სერიოზული მიღწევებია. ბატონია, იმიტომ რომ ხალხებს გვაგონებს ქალბატონი ირმა. დიახ, იმიტომ ხომ არა არის სწორედ ეს ამბები ეს ვაზაგაშვილთან პანაშვიძე უკაცრავად რა პანაშვიძე და თუნდაც სულხან მონაშვილზე ისევე მიმესვლება როგორც ირმაინაშვილს და ბევრ სხვას. ა ბატონო, გია, რა მინდა ეხლა რომ მკითხოთ, იქნებ სწორედ იმიტომ რომ ოპოზიცია გიყენებთ მთავარ ბრალდებას სწორედ ვერაღდგენილ სამართლიანობას. დღეს მაგალითად გაზეთ პრაიმ ტაიმში ჩვენ მკითხულობთ პროკურორ ლევან ადეიშვილის ინტერვიუს, სადაც იგი ამბობს რომ არჩევნებამდე შესაძლებელია უკანონო მოსმენების საქმეზე მაგალითად მერაბიშვილს წაუყენონ ახალი ბრალი. ანუ ხომ არ ჩქარობს ქართული ოცნება რომ არჩევნებამდე კიდევ უფრო მეტი მაღალი ყოფილი თანამდებობა ობის პირის პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს, რომ პრეტენზია ვერ აღდგენილ სამართლიანობაზე არ ისმოდეს თქვენს მიმართ. ველოდოთ კიდევ სხვა ადამიანების დაპატიმრებას ყოფილი ხელისუფლებიდან, ან და ვინც არის დაპატიმრებული მათთვის ბრალის დამძიმებას. მთავარია რომ გამოძიებამ უტყუარი ცნობები დადოს, არა ემოციური, რომ საზოგადოებამ იცის, რომ ისინი უსმენენ და პირად ცხოვრებას იწევენ. არამედ ამის უტყუარი მასალები წარმოუდგინოს. ვანო მერაბეშვილი იქნება, მე ადრე ვთქვი, რომ ეს ალბათ სააკაშვილის დანერგილი სისტემა არის და ალბათ სააკაშვილს უნდა წაუყენოთ პირველად ბრალი, თორე რეალურად ხო ვანო მერაბეშვილი რომ ამის შემოქმედი იყო, ყველამ ვიცით. უბრალოდ პოლიტიკური ნაწილი რო არ ყოფილიყო წინ პრიორიტეტულად წამოწეული და სამართლებრივ ნაწილს ჰქონოდა ოპერატორობა, რასაკვირველია, ეს გაკეთდა და ძიება დაიწყო მას შემდეგ, რაც ეს თემები გარეთ გამოვიდა და გახდა საზოგადოებისათვის თვალხილული ისეთი დანაშაულებრივი ფაქტი, როგორიც არის პირადი ცხოვრების ჩაწერა. მე ვფიქრობ, რომ მაშინაც, როდესაც იმ ჩანაწერებს ვანადგურებდით, მეტი უნდა გვეფიქრა იმაზე, რომ ამ ჩანაწერების შემქმნელნი არიან იმ დანაშაულებრივი სისტემის, რომელიც სათავეში სააკაშვილი ედგა. შეიძლება არის რაღაც ჩამორჩენა, შეიძლება ისიც მართალი იყოს და ნაწილობრივ დავეთანხმოთ, რომ დიახაც საერთაშორისო გავლენა ქვეყანაზე არსებობს, ამას ვერავინ ვერ უარყოფს, მაგრამ მაინც ქართულ მოოცნებამ გზაც მოძებნა, რომ საერთაშორისო დონეზეც გაეძლიერებინა თავის პოზიცია და ამავე დროს ზიანი არ მიეყენებინა შიდა ინტერესებისათვის, ჩვენი ხალხისათვის. და საზოგადოებაზე უნდა იფიქრო ყველა შემთხვევაში და არა პოლიტიკური ადგილების მოპოვებაზე თუნდაც პარლამენტში. ბატონო გია, თქვენ ახლა გვერდებით პირდაპირ ეთერში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის 25 ყოველწლიური სესიიდან და მე მინდა დაგისვათ კითხვა, რომელიც აინტერესებს, დარწმუნებული ვარ, ყველას საქართველოში. გახდება თუ არა ხვალ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, გიგი წერეთელი, ამ საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი? იგი ორგზის ვიცე-პრეზიდენტი იყო და რამდენადაც ვიცით, მას აქვს ძალიან დიდი შანსები თქვენი წინააღმდეგობის მიუხედავად. გიგი წერეთელი დღეს ამბობს, რომ
უმრავლესობას ქართულ ოცნებას უკვე პარანოიის ფაზაში აქვს ფეხი შედგმული და რომ მათ ეშინიათ სწორედ გიგი წერეთელი არ გახდეს ასამბლეის პრეზიდენტი. როგორი მოლოდინი გაქვთ თქვენ? თქვენი პროტესტის მიუხედავად ხვალ გიგი წერეთელი გახდება თუ არა პრეზიდენტი? ეცეთ რა არის აქ პარანოია, ცოტა ჩერესეთი უზდელურად არის დათქვამი, მაგრამ რეალობაში თვითონ პარანოიალური, თქვათ სკანდალური რაღაც უამრავი სხვა უფრო მძიმე ეპიტეტები შეიძლება გამოიყენონ მთლიანად ნაციონალური მოძრაობის მიმართ და მათი წარმომადგენელი არის გიგი წერეთელი, რომელსაც მხარს უჭერს სახალხო პარტია. სახალხო პარტიას გარკვეული შეთანხმებები გააჩნია თუნდაც რუსეთის ფედერაციასთან, რომელსაც სახალხო პარტია პირდება მისი უფლებების აღდგენას ევროპის საპარლამენტო ასამბლეის ფორმატში. კიდევ სხვა თემები არსებობს, მოკლედ დიდი გლობალური გარიგებები და შეთანხმებები მიმდინარეობს, მაგრამ სახალხო პარტიელია გიგი წერეთელი და არა ნაციონალური მოძრაობა ამ შემთხვევაში, როგორც ისინი უყურებენ. არსებობს მეორე კანდიდატი, ეს არის დელეგაციის ხელმძღვანელი, საპარლამენტო დელეგაციის თავმჯდომარე ავსტრიის, რომელიც საკმაოდ ძლიერი მხარდაჭერით სარგებლობს ასევე სოციალისტებსა და სახალხო პარტიელების ნაწილს შორის. ამას ყველაფერს ჯანსაღი სახე ექნებოდა, რომ არა ერთი გარემოება, რომ გიგი წერეთელს წარმოადგენენ, ცდილობს ხოლ შემთხვევაში გიგი თვითონ, როგორც რაღაც პარტიულ ზეებ, პარტიულ უფრო სწორედ ნეიტრალური ადამიანის კანდიდატურას. ეს ნამდვილად ასე არ არის. პრეზიდენტის მხარდაჭერაც ვფიქრობ ძალიან უადგილო იყო, თუმცა მისი პოზიციები გააძლიერა. ვფიქრობ რუსეთის დელეგაციის მხარდაჭერაც ახლა აქ გარკვეული ავტორიტეტი რუსეთის დელეგაციასაც მის პოზიციებს აძლიერებს. მეორე მხრივ არსებობს საკმაოდ ისეთი მძლავრი ძალა, რომელიც მას უპირისპირდება და არა მარტო შიდა ვითარებიდან გამომდინარე. ჩვენი საზოგადოებისათვის ერთხელ აღინიშნა, ეხლა დღეს ვასაფლავებთ ადამიანს, რომელიც არის ერთ-ერთი მსხვერპლი იმ საშინელი რეჟიმის, რომელსაც გიგი წარმოადგენდა წერეთელი. მაგრამ აი ამ პრაგმატულ ფორმატში ამ თემასთან დაკავშირებით წარმოდგენა და გავლენა არჩევნების შედეგებზე ნაკლებად ექნება. მე მგონია, რომ რაღაცა უმსგავსება ხდება. აი ახლა ერთი 20 კაცია შეკრებილი იმიდან ლეიბორისტული პარტიიდან შესასვლელთან და აპროტესტებენ მთავრობის რომელიღაც დამოკიდებულებას რაღაც თქვათ თავისუფალი ტელევიზიის მიმართ, რუსთავი ორის მიმართ. იმის ვაგირად, რომ სხვა თემაზე ელაპარაკონ და მოუწოდონ დელეგატებს სწორი არჩევანი გააკეთონ. აქედან გამომდინარე, ბევრი თემა არის ისეთი, რომელზედაც ახლა ღრმად საუბარი დასაკვირველია, კარგი იქნებოდა დრო არა გვაქვს ამისი, მაგრამ რეალობაში ვერ ვიტყვით, რომ გიგი წერეთლის კანდიდატურა არის ერთადერთი და ანუ მე როგორ გავიგო ახლა ბატონო გია, რომ ქართულ ოცნებას ურჩევნია ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს წარმოადგენდეს ავსტრიელი და არა საქართველოს მოქალაქე? მოდით პირდაპირ დაგისვამთ ამ კითხვას. ასეთი არჩევანი გაქვთ? ბატონო, დასაკვირვე ეს არ არის. ეს რა არის? ისეთ ეს პოზიცია თვითონ არის თვალისწინებს ეთნიკურობის მიხედვით. არა, სახელმწიფოებრივად რომელი უფრო მნიშვნელოვანია თქო, ეს მაინტერესებდა. სახელმწიფოებრივად მე არ ამგონია, რომ სახელმწიფოს ინტერესები ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს ესმის ისე როგორც ნაციონალური მოძრაობის ინტერესები. სხვა ინტერესები ამ წლების განმავლობაში ნამდვილად ვერ დავინახეთ. ახლა ავსტრიელი თავმჯდომარე რო იქნება, ეს არნიშნავს იმას, რომ საქართველოსთან დაკავშირებით ექნება განსაკუთრებული სიყვარული, მაგრამ ექნება სამართლიანობის ის შეგრძნება, რომელიც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს არ შეიძლება გააჩნდეს, რომელ პოზიციაზეც გინდა იყოს არჩეული. მე ახლა გიგიზე პირადად არ ვსაუბრობ, მე საერთოდ ტენდენციაზე ვსაუბრობ, რაც სამწუხარო ფაქტი გახდა. ჩვენ განცხადება ქართულადაც, ინგლისურადაც, სხვადასხვა ენებზე, ჩვენი განცხადება, ქართული ოცნების განცხადება დელეგატებისთვის ცნობილია, მათი დამოკიდებულება ცნობილია, ცოტა დისონანსი შეიტანა, ცოტა კი არა, ვფიქრობ
მნიშვნელოვანი პრეზიდენტის სამოადგილო განცხადებამ წერეთლის წარდგინების თაობაზე ინდორსმენტი გააკეთა, ასე ვთქვათ, ამ როგორც აღნიშნეთ რუსეთის დელეგაციის მიერ ესეთი ღია მხარდაჭერა, რაზეც მოულოდნელი არაფერი არ ყოფილა პრინციპში აქ სახალხო პარტიასთან რაღაც შეთანხმებებზეა საუბარი. თუმცა ვფიქრობ, საკმაოდ ესეთი სერიოზული წინააღმდეგობა იქნება. ავსტრიელი წარმომადგენელი ამ თანამდებობაზე, როგორც საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, არჩეული პრეზიდენტი, ერთ-ერთი გამორჩეული პოლიტიკოსი, ფიქრობ, ამ ორგანიზაციისთვისაც იქნება მნიშვნელოვანი და საქართველოსთვისაც. ხო, საინტერესო უბრალოდ მეკითხვა, იმიტომ დავსვი, რომ ანუ სახელმწიფოებრივად დავუშვათ ჩვენთვის რამდენად მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ სწორედ საქართველოს მოქალაქე გამხდარიყო პრეზიდენტი, თუმცა თქვენი პასუხი არის მიღებული. ბატონო გია, ქართული ოცნების განმარტებაში, რომელიც გავრცელდა განცხადების სახით, რატომ არ უჭერ სახელისუფლებო გუნდი დაუშვათ ასამბლეის პრეზიდენტად გიგი წერეთლის კანდიდატურას, იყო საუბარი ნაციონალური მოძრაობის დაგეგმილ ეგრეთ წოდებულ რევოლუციურ სცენაზე და არჩევნების დელეგიტიმაციაზე, რომელიც უნდა გაიმართოს სულ რაღაც სამ თვეში. თქვენ რეალურად მიგაჩნიათ საფრთხე, რაც ამ განცხადებაში იყო, რაზეც საუბარი, რომ შესაძლებელია მოხდეს რაღაც რევოლუციური სცენარის განვითარება ამ საპარლამენტო არჩევნებზე ყოფილი ხელისუფლების მიერ? არა, განვითარება არ უნდა, არა, მე აქ იყო ლაპარაკი პოზიციაზე. დიახ. აქ თუნდაც იქ მოწოდებები ბარიკადების საკითხთან დაკავშირებით და სისხლის გულის საკითხთან დაკავშირებით ამ რუსთაველის თემასთან დაკავშირებით რაღაც გახსოვთ და საერთოდ ღიად ნაციონალური მოძრაობის პოზიცია არის ესეთი. ნომის საფრთხეს წარმოადგენს, ვფიქრობ, ქვეყნისათვის. მათი მომავალი გეგმებიც, მათი დღევანდელი საქმიანობაც და მათი გუშინდელი საქმიანობაც სერიოზული საფრთხე იყო ქვეყნისათვის და ადლობა ღმერთს ეს ყველაფერი. და თუ გიგი გახდება ეუთოს პრეზიდენტის საპარლამენტო ასამბლეის, მე არ მინდა გიგი წერეთლის. დიახ. იცით რა არის, საპარლამენტო ასამბლეას მეთვალყურეები ყავს არჩევნებზე, საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის საგანგებო მნიშვნელობა აქვს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის ნეიტრალობას, ღრმა ხედვას მსოფლიოში მიმდინარე პროცესების, რაც ვფიქრობ, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს არ გააჩნია. მე არ მინდა, ახლა შეიძლება ვიყურებენ გიგი წერეთლის ოჯახის წევრები, მისი შვილი, მეუღლე, სხვები, ხა პირადად მასზე გალაშქრება არ ხდება, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის პოსტზე არჩევა, მე თვითონ საერთაშორისო დონეზე ვფიქრობ, დამაზიანებელია ჩვენი ქვეყნისთვისაც და მოკლედ ხვალ საინტერესო ამბავი გაირკვევა, გახდება თუ არა გიგი წერეთელი პრეზიდენტი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის. და ერთი კითხვა მინდა კიდევ დაგისვათ, ბატონო გია, თუ შეიძლება. ჩვენ ახლა საუბრობთ ნაციონალურ მოძრაობაზე. თქვენ ნახეთ გუშინ დაბრუნებული ბათუმში ლევან ვარშალომიძე, აჭარის ყოფილი ლიდერი, მის გვერდით ექს პრეზიდენტის მეუღლე სანდრა რულოვსი, რომელმაც განაცხადა, რომ ლევან ვარშალომიძის საქართველოში დაბრუნება არის სააკაშვილის დაბრუნების წინაპირობა. და მე მაინტერესებს, რა კომენტარს გააკეთებით ამ თემაზე და კიდევ ერთი, რა როგორ მოახერხა ქართულმა ოცნებამ, რომ აჭარაში, რომელიც 79%-ით მოიგო 2012 წელს იგივე ბათუმის არჩევნები ნაციონალურ მოძრაობას თან ამხელა უპირატესობით, გუშინ ასეთი ზარზეიმი დახვდნენ არც თუ ისე ცოტა ადამიანი აჭარის ყოფილ ლიდერს? მე მაინტერესებს ამაზე მოვისმინო თქვენი კომენტარი. არა, ადამიანების რაოდენობას ნუ გადავაჭერდეთ, არა აქ ხლა 250 300 მაქსიმუმ ადამიანი იყო აჟიოტაჟი და ყოველთვის მოიძებნება საქართველოში ის პროცენტი ადამიანებისა, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას უჭერს მხარს. ვარშალომიძის დახასიათებას თუ მკითხავთ, ვერც კი მოვიგონებ ან ადებით, ან უარყოფით მხარეს. მაინც ფიქრობ, რომ ამ ლიდერი იყო, თუმცა მას პიროვნებას რასაკვირველია არ ვერჩი. კიდევ ერთხელ მოდის მოვითხოვ მისი ოჯახის წევრების, მაგრამ წევრებთან, მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ
Варшаломидзе არის ფიგურა, რომელსაც შეუძლია რაღაც პოლიტიკური ტენდენცია წარმართოს სათავეში ჩაუდგეს. ახასიათებდა კლანურობა, თუმცა სხვა დამახასიათებელ ნიშანს მაინც და მაინც ვერ ვიგონებ მართალებამდე. მადლობა ბატონო გია, წარმატება მინდა, გისურვო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მოკლედ თქვენთან ერთად დაველოდებით ხვალ როგორ დასრულდება ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა, 25-ე ასამბლეა და ვინ გახდება მისი პრეზიდენტი. ეს იყო გია ვოლსკი, ფრაქცია